ადამიანის განვითარების, შეჩერების ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზი არის საკუთარი თავის შეცოდება. რატომ გვეცოდება საკუთარი თავი? პირველ რიგში ადამიანს საკუთარი თავი ეცოდება მაშინ, როდესაც რეალურად მას სჭირდება სითბო, ზრუნვა და სიყვარული. ძალიან ხშირად ადამიანი, რომელიც ამ გზით ცდილობს სითბოს და ზრუნვის აღდგენას, ბავშვობაში ძალიან ხშირად იყო კრიტიკის ან უარყოფის მსხვერპლი და მაშინ, როდესაც ბავშვობაში პიროდა საკუთარი თავი ეცოდებოდა, ამ გზით ივსებდა იმ დეფიციტს, რომელიც ჰქონდა და რომელსაც ვერ იღებდა მშობლებისგან და მნიშვნელოვანი ზრდასრულებისგან. და ახლაც ზრდასრულ ცხოვრებაში ის ინფანტილურად აგრძელებს ამ სტრატეგიით სიყვარულის და ზრუნვის მოპოვებას. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ეს არის სიყვარულის სუროგატი და მაშინ, როდესაც ჩვენ ვიღაცა გვეცოდება, ჩვენის რეალურად არ გვიყვარს, ჩვენ უბრალოდ გვეცოდება ის და შეიძლება დავხუჭოთ თვალი მის უმოქმედობაზე ან გარკვეულ ნაკლებზე, რადგან ის ისეთი საწყალი და საცოდავია, რატომ მოვთხოვოთ მას მეტი. მეორე მიზეზი საკუთარი თავის შეცოდების არის სხვებისგან ყურადღების მიღება, ან სხვებისგან აღიარების მიღება და ადამიანები, რომლებიც სხვებს აჩვენებენ, როგორი საცოდავები არიან, სხვებს აჩვენებენ საკუთარ მსხვერპლობას, ამ გზით სხვებისგან იღებენ შეცოდებას, მხარდაჭერას, სხვებს უჩნდებათ სურვილი დაეხმარონ ამ ადამიანებს და თავიდან შეიძლება ეს საკმაოდ წარმატებულ სტრატეგიად იქცეს, თუმცა თანდათან ადამიანებს ბეზდებათ მათ გარშემოცვაში მყოფი მსხვერპლები და ეს ისევ და ისევ არ არის ჭეშმარიტი ზრუნვის პროცესი, ეს არის უბრალოდ ჩანაცვლება ერთგვარი სუროგატის მიღება საზოგადოებიდან და ისევ და ისევ არაზრდასრული პოზიცია. მესამე მიზეზი საკუთარი თავის შეცოდების არის მოდუნების ან დასვენების უფლების მოპოვება. რა თქმა უნდა, ნევროტულად, რადგან იმ შემთხვევაში, როდესაც პიროვნება არის ზრდასრული, ის აუცილებლად გამოყოფს საკუთარი დასვენებისთვის ან მოდუნებისთვის დროს და ამ დროს გამოიყენებს ზუსტად დასვენებისთვის და მოდუნებისთვის. ხოლო ადამიანი, რომლისთვისაც ეს არის ნევროტული, ძალიან ხშირად, ძალიან ბევრს მუშაობს და მაშინ, როდესაც ის უკვე ვეღარ დგას ფეხზე, იწყებს საკუთარი თავის შეცოდებას და ერთგვარ უფლებას აძლევს საკუთარ თავს, აღარ გააკეთოს არაფერი, ყველაფერი მიატოვოს შუა გზაზე და ეს ნიშნავს თითქოს იმას, რომ აი ესეთი გადაღლილი და ძალიან საწყალია და რა თქმა უნდა მას ძალიან ეცოდება საკუთარი თავი. ძალიან ხშირად ესეთი ადამიანები ამბობენ უბედური ჩემი თავი ან საწყალი მე, თქვენ არ გეცოდებით და თქვენ არ წამთ პატივს ჩემს გრძნობებს და ამ დროს რეალურად ადამიანს ჭირდება მხოლოდ მხოლოდ სხვებისგან ზუსტად აი იმ განცდის, საცოდაობის განცდის მოპოვება. რა უნდა გააკეთოთ საკუთარი თავის შეცოდების სანაცვლოდ? პირველ რიგში აიღეთ პასუხისმგებლობა საკუთარ ცხოვრებაზე და გვერდზე გადადეთ მსხვერპლობა. თქვენ აღარ ხართ მსხვერპლი, მიუხედავად იმისა, როგორი იყო თქვენი ბავშვობა და როგორი იყო თქვენი წარსული. დღეს თქვენ იღებთ პასუხისმგებლობა საკუთარ ცხოვრებაზე და შესაბამისად თქვენ ირჩევთ შეგეცოდოთ საკუთარი თავი თუ პირიქით მისცეთ საკუთარ თავს გამოწვევების, სიახლეების, გარკვეული მიზნების მიღწევის უფლება. მეორე, გათვალეთ დასვენების დღეები და გათვალეთ ის რესურსი, რომელსაც ჩადებთ საქმიანობაში. მიეცით საკუთარ თავს ადეკვატური დატვირთვა, რომლის შემდეგ იქნება ადეკვატური დასვენება. დასვენება შეიძლება იყოს
უბრალოდ შაბათ-კვირას სახლში დივანზე გატარება, ეს შეიძლება იყოს უფრო აქტიური დასვენება, მაგალითად სადმე გასეირნება ან მასაჟის სალონში წასვლა, მაგრამ გაწერეთ თქვენი აქტივობა და დასვენება და შემდეგი შეეშვით მსხვერპლობას. Ну, ელაპარაკებით სხვა ადამიანებს თქვენს პრობლემებზე. კონცენტრირდით მიზნებზე და დაიწყეთ მიზნებზე საუბარი. გარკვიეთ, როგორ აღწევენ სხვა ადამიანები მიზნებს და შეეშვით გამართლებას. შეეშვით გამართლების ძებნას პირიქით. აღმოაჩინეთ საკუთარ თავში შესაძლებლობები და მსხვერპლის როლიდან. წარმატებული ადამიანის როლში გადადით, შესაბამისად თქვენი წინსვლა და განვითარება გაგრძელდება, განახლდება და თქვენ ძალიან ბევრ სიახლეს აღმოაჩენთ საკუთარ თავში, სამყაროში და იმ ადამიანებში, რომლებიც თქვენს ირგვლივ არიან.